დაბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის ბოლო სტუმრებთან ერთად. მე მისალმებისთვის გავაცანი ჩვენს ტელემაყურებელს, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამოიცემა სამეცნიერო ჟურნალის, სწორედ ამ თემაზე სასაუბროთ მოვიწვიეთ უმაღლესი დაწესებულების რექტორი, აკადემიკოსი ვლადიმერ პაპავა და ჟურნალის რედაქტორი თამარ ხორბალაძე. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებთ მომზადებისთვის. გუშინ გაიმართა წარდგინება, როგორც ჟურნალის ახალი ნომერი გააცანით დამსწრეს საზოგადოებას, ასევე იყო ვებგვერდის წარდგინებაც, ჟურნალის ვებგვერდის. მაგრამ მოდით მიუყვეთ და თანდათან გავაცნოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რაზეა საუბარი. ეს არის თესეო მეცნიერება, ასეთი ჟურნალი, რომელიც ვფიქრობ, რომ ანალოგი არ აქვს, თუ სწორად ვაკეთებ ამ შეფასებას. თუ გამოიცემა საქართველოში ამ სახის ჟურნალი და რომ გითხრათ, რა დაახლოებით ვიცით, რომ მეცნიერებას ეძღვნება, მაგრამ რა არის ამ ჟურნალის გამოცემის მიზანი? ერთ პატარა კორექტირებას გავაკეთებ, ეს არის სამეცნიერო პოპულარული ჟურნალი. ამას რატომ ვამბობ? იმიტომ რომ ჩვენ არ აგვაქვს პრეტენზია, რომ ეს არის სამეცნიერო. სამეცნიერო ჟურნალები საქართველოში ალბათ გამოდის და მათ შორის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ეს ჟურნალი არის მოწოდებული, რომ საზოგადოების ფართო ფენებს, არამხოლოდ მეცნიერებს, მიაწოდოს ინფორმაცია მეცნიერებაზე, შეძლების და გვარად მარტივი ენით, რამდენადაც ამას მოვახერხებთ. და ამ ჟურნალის დიახ, ეს არის მეექვსე ნომერი და მეექვსე ნომრიდან ეს ჟურნალი გამოდის ორ ცალცალკე გამოცემად, ქართულ და ინგლისურ გამოცემად. დიახ, რადგან ჩვენი მიზანია, რომ იმის შესახებ, რა კვლევები მიმდინარეობს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და მიმდინარეობს ბევრი საერთაშორისო კვლევა, ამის შესახებ გაიგოს არამხოლოდ ქართულმა საზოგადოებამ, არამედ საერთაშორისო საზოგადოებამაც. და სწორედ ამას ემსახურებოდა ისიც, რომ ჩვენ გავაკეთეთ ვებგვერდი, იმიტომ რომ ჟურნალი, რა თქმა უნდა, საპრეზენტაციოდ მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი პროდუქტია, თუმცა ვებგვერდი უკვე გაცილებით მეტ ადამიანს მისცემს საშუალებას, რომ გაეცნოს სიახლეებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ იმ კვლევების შესახებ, იმ სამეცნიერო მიღწევების შესახებ, რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მეცნიერებს გააჩნიათ, გაიგონ საზოგადოება, მათ შორის ახალგაზრდებმა, მათ შორის მომავალმა სტუდენტებმა, რომლებმაც თავიანთი მომავალი არჩევანი შეიძლება მეცნიერებაზე გააკეთონ, და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ჟურნალის რაღაცა პატარა წვლილს ამაში შეიტანს. აუცილებლად შეიტანს. ბატონო, თქვენ როგორ შეაფასებთ ამ მოვლენას? ამდენად დიდი მნიშვნელობისაა ის. საერთოდ თავიდანვე, როცა ჩვენი უნივერსიტეტი დაარსდა 1918 წელს, ის დაარსდა როგორც სამეცნიერო სასწავლო დაწესებულება, ანუ სამეცნიერო ფუნქცია, და მარცხელებლებმა თავში წამოწიეს. სამწუხაროდ ბოლო წლებში განვითარებული მოვლენების შედეგად სამეცნიერო საქმიანობა უნივერსიტეტში ცოტა მოიკოჭლებდა. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ რაღაც ჩავარდნა არის. ჩვენი პროფესორები აქვეყნებენ საკმაოდ ცნობილ და წამყვან საერთაშორისო ჟურნალებში, მაგრამ რა თქმა უნდა, ამბიცია და შესაძლებლობაც მეტი გვაქვს. ამიტომ ჩვენი ამოცანა იყო, რომ ხელი შეუწყოთ სამეცნიერო საქმიანობის განვითარებას. 2015 წელი უნივერსიტეტში გამოაცხადეთ როგორც მეცნიერების წელი და აქედან გამომდინარე დაიგეგმა მთელი რიგი ღონისძიებები. ამ ღონისძიებათა ჩამონათვალში იყო სწორედ ეს ჟურნალიც. ახლა ეს ჟურნალი უნივერსიტეტში უკვე არსებობს და როგორც ხალბატონმა თამარმა გითხრათ, ეს უკვე მეექვსე ნომერია. სიახლე აქ სხვა არის, რომ გაკეთა ელექტრონული პორტალი, რაც ნიშნავს იმას, რომ ყველა სტატია უკვე ხელმისაწვდომი იქნება ელექტრონულად და შესაძლებელია დისკუსიის გამართვაც. ამიტომ უნდა დარეგისტრდე ამ გვერდზე და უკვე გეხსნება სპეციალური ფანჯარა, სადაც შეგიძლია ნებისმიერ სტატიაზე გამოთქვა შენი კომენტარი დაწერო და გახადო სადისკუსიო თემა. ეხლა ქალბატონმა თამამ როგორც აღნიშნა, ეს ჟურნალი არის სამეცნიერო პოპულარული, მაგრამ ხშირად ავტორები, როდესაც თამიათ მიღწევებზე წერენ, იქვე აგეთებენ მითითებებს, რომ ის აგრეთ, ასე ვთქვათ, დედანი, ანუ სადაც არის რეალურად გამოქვეყნებული ეს სამეცნიერო შედეგი, თუ მკითხველი დაინტერესდება, ეს ნახოს. იმიტომ რომ ეს არის მრავალპროფილური ჟურნალი, ამას ახლა არ ყავს იცით რომელიმე ცალკე დარგის მკითხველი. ეს არის უფრო ესეთი საინფორმაციო ხასიათის, რომ ისეს სხვადასხვა დარგში რა კეთდება. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს ჟურნალი გამოდიოდეს წელიწადში ერთი ნომერი და ბუნებრივია, როდესაც გააქტიურდება სამეცნიერო საქმიანობა, ნომერთა რიცხვიც გაიზრდება. ჯერჯერობით ატვირთულია მხოლოდ ბოლო ორი ნომერი,
და გვაგეგმაში რომ ყველა 6-ვე ნომერი იყოს ელექტრონულად ხელმისაწვდომი. თვითონ ინგლისური ენაზეც ამ ჟურნალის გამოსვლას და მის განთავსებას ვებ პორტალზე ის მნიშვნელობა აქვს, რომ ჩვენ გვარ დღია უნივერსიტეტი და ჩვენ გვინდა რომ საერთაშორისო დონეზე მკითხველისთვის იყოს ხელმისაწვდომი ის თუ რა კეთდება უნივერსიტეტში, რა კვლევები ტარდება უნივერსიტეტში და რა თქმა უნდა ეს საინტერესო არის თვითონ ახალგაზრდებისათვისაც. ჩვენ წელს ავამოქმედეთ ახალი პროგრამა უნივერსიტეტმა თავის რესურსებით გამოყონა 9 მილიონი ლარი იმისთვის, რომ სამეცნიერო პროგრამები დაფინანსდეს, სადაც პროფესორებს ევალებათ აუცილებლად ჩართონ სტუდენტები. ანუ ერთობლივი უკლება ჩატარდეს პროფესორის და სტუდენტის. რა თქმა უნდა, ეს უკვე სტუდენტებს მის მხრიდან დიდ დაინტერესებას. და თუ შედეგები საინტერესო იქნება, ბუნებრივია მოხდება ამ ჟურნალის ფურცლებს. აი თქვენ ძალიან პატრონობდა რომ ჩვენი სურვილია და მიზანი რომ ფართო საზოგადოებისთვისაც იყოს და სწორედ აი ამ ჟურნალის სამეცნიერო პოპულარულის ფუნქცია ეს არის და დათვირთვა რომ რა კეთდება უნივერსიტეტში ეს იყოს ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის ცნობილი იგივე ვებგვერდის შექმნაც ამას ზემეთყოლებს. აი რა კეთდება ძალიან რთული ალბათ მცირე დროში და აი ეს მნიშვნელოვანი მიღწევები თქვენ ბრძანეთ წეღან რომ არ იყოს შეჩერებული, მაგრამ ცოტა როგორ ვთქვათ, აი ჩამორჩებოდა, მოიკოჭლებდა ასე და სამეცნიერო უნივერსიტეტში. ახლა მნიშვნელოვანი ყველაზე თქვენთვის მოკლედ რომ გითხრათ 2006 წელს მე იქნა მიღებული ასეთი მცდარი გადაწყვეტილება, რომ იმის ნაცვლად რეორგანიზაცია რეფორმა ჩატარებულიყო. ერთ მშვენიერ თუ ერთ უბედურ დღეს ადგეს და დახურეს სამეცნიერო სექტორი. ალბათ უფრო უბედურ. ხო, გამიგეთა, ხო? არ ნამდვილად არ ვიცი იმ დღეს მზე იყო თუ არა. ხო. მაგრამ ნუ ეს იყო ცუდი. ახლა უნივერსიტეტში არის ესეთი ტრადიციული კვლევით ერთეულები, როგორიც არის ილია ვეკუეს სახელობის გამოყენებითი მათემატიკის ინსტიტუტი, რომელიც ერთ-ერთი გამორჩეულია. უნივერსიტეტში არის ელექტრონიკის ფიზიკის ინსტიტუტი, ახლა შემოგვიერთა, გვაქვს მაღალი ენერგიების ფიზიკის ინსტიტუტი. მეცნიერებათა აკადემიიდან 14 ინსტიტუტი შემოგვიერთა. გაძლიერდა ახლა სამეცნიერო პოტენციალი. ამიტომ ჩვენ რა მიმართულებით მივდივართ? პირველი, გარდა ამისა, რომ ჟურნალი გავაკეთეთ იმისა, რომ გითხარით სამეცნიერო პროგრამები, რომ სტუდენტების ჩართვა არის სტიმულირებული სამეცნიერო კვლევებში, შემოვიღეთ მინიმალური სტანდარტი სამეცნიერო საქმიანობის. ანუ რას ნიშნავს? რაში იღებ შენ ხელფას, გარდა იმისა, რომ ლექციას კითხულობ პროფესორი, რა სამეცნიერო საქმიანობას უნდა ეწეოდეს, რომ ეს ხელფასი იყოს გამართლებული? და რა თქმა უნდა, თუ ვინმე ამას ვერ შეძლებს, ეს არნიშნავს, რომ იმას სამსახურიდან ვინმე დაითხოვს, მაგრამ გათვალისწინებული იქნება შემდეგ კონკურსში. ანუ ჩვენ უნივერსიტეტს გვაქვს იმის პრეტენზია და ამბიციაც, რომ ყავდეს საუკეთესო პროფესორები. ამიტომ მინიმალური სტანდარტი შემოვიღეთ, ეს არ ყოფილა ადვილი პროცესი და თან მივეცით პროფესორებს ორწლიანი ვადა. შემოვიღეთ 2015 წლის 1 იანვრიდან, ამოქმედდება 2017 წლის 1 იანვრიდან. ანუ ორწლიანი ვადა მივეცით, რომ მათ წესრიგში მოიყვანონ თავიანთი სამეცნიერო საქმიანობა და გამოაქვეყნონ სამეცნიერო ნაშრომები, რაც შეიძლება მაღალ რეიტინგულ გამოცემებში. როცა ვიძახი მაღალ რეიტინგულ გამოცემებს, აღგულისხმობ მანდამაინც საზოგადოებრივად. რა თქმა უნდა, ჩვენ მაღალ რეიტინგული გამოცემები გვაქვს ჩვენთან, უნდა გამოქვეყნდეს ჩვენთან. და მნიშვნელოვანი საკითხი, მე ვახსენე ელექტრონიკაშვილის სახელობის ფიზიკის ინსტიტუტი, ასეთი ჩვენ 14 გვაქვს. ჩვენი ორიენტაცია აღებული, რომ მოხდეს ინსტიტუტების ინტეგრაცია უნივერსიტეტში. ეს არნიშნავს ინსტიტუტების გათქვეფას უნივერსიტეტში, ეს არნიშნავს ინსტიტუტების გაქრობას. ეს ნიშნავს, რომ ინსტიტუტები უნდა დარჩენ როგორ დამოუკიდებელი სამეცნიერო კვლევითი ერთეულები, მაგრამ მათი დებულება, მათი რეგულაცია უნდა განისაზღვროს უნივერსიტეტის მიერ და რაც შესაძლებლობას მისცემს შემდეგ იმას, რომ გაფართოვდეს ამ ინსტიტუტის სასწავლო პროცესში ჩართულობა და საერთო პროცესი და საერთო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გაზარდო დოქტორანტი, გაზარდო მაგისტრანტი და არ გამოიყენო ის რესურსი, რომელიც გაქვს სამეცნიერო დაწესებულებაში, ეს უბრალოდ დანაშაულია. მარტო შეცდომა არ არის. მით უფრო რომ ჩვენ დღეს ეს რეალურად გვაქვს. ხვალ უნივერსიტეტში იხსნება 23 აპრილია, არის 129 წელი ივანე ჯავახიშვილის დაბადებიდან, იქნება ჯავახიშვილის ფორუმი, ეს არის უკვე წელიწად სტარდება მეორედ. და სადაც ფაკულტეტები დასახელებენ საუკეთესო მოხსენებებს, როგორც პროფესორების, ასევე სტუდენტების. 23-ში იქნება პროფესორების ფორუმი, 24-ში, 24 აპრილს იქნება
სტუდენტებიც და აქ არის საუკეთესო მოხსენებები გასული წლის სამეცნიერო შედეგების მიხედვით წარმოდგენილი და საკმაოდ მნიშვნელოვანი ფულადი პრემიები გვაქვს. პროფესორისთვის მოხსენებაში გაიცემა 5000 ლარიანი პრემია, ბაკალავრის დონის სტუდენტისთვის არის 500 ლარიანი, მაგისტრანტებისთვის 1000 ლარიანი და დოქტორანტებისთვის 1500 ლარიანი. ესაც არის წმინდა საუნივერსიტეტო რესურსი და რა თქმა უნდა სტიმულირება. კიდევ ერთი მომენტი, ჩვენთან უნივერსიტეტში პირველად გაგეთა ის, რაც ჯერ საქართველოში არ არის, პოსტდოქტორანტურა. ეს რას ნიშნავს? ახალგაზრდა კაცმა დაიცვა სადოქტორო დისერტაცია, დაიცვა და შემდეგ არის სამსახურის მაძიებელი. მაგრამ იმავდროულად მას აქვს სურვილი, რომ სამეცნიერო საქმიანობა გააგრძელოს. უნივერსიტეტი აძლევს საშუალებას, დააფინანსებს მის სამეცნიერო საქმიანობას და ორი წლის განმავლობაში თუ კი ის კონკურსით გამოიმარჯვებს, ანუ სადოქტორო დისერტაციის დაცვის შემდეგ აგრძელებს მუშაობას უკვე უნივერსიტეტში. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ ვერ გადავაცილებთ დროს და გვაქვს იმედი, რომ სხვა დროსაც ყველა მნიშვნელოვანი სიახლე ჩვენი ტელევიზია მზად არის ამისთვის, რაც უნივერსიტეტთან არის დაკავშირებული, დაუთმოთ ეთერი და გავაშიქოთ. დიდი მადლობა წარმატებებს. დიდი მადლობა მოგახსენებთ და გისურვებთ ძალიან ბევრ მომხმარებელს და რეგისტრირებულს უკვე ამ ახალ ვებგვერდზე. შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ უმაღლეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი აკადემიკოსი ვლადიმერ პაპავა და ჟურნალ თესეუ მეცნიერების რედაქტორი თამარ ხორბალაძე იყვნენ ჩვენი სტუმრები.